საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიერ ინიცირებული პროგრამის განახლებული რეგიონების ფარგლებში საჩხერის მუნიციპალიტეტში თავისუფლებისა და მუხრან მაჭავარიანის ქუჩების, ტროტუარების, ღობეებისა და ჭიშკრების მოწყობის სამუშაოები მიმდინარეობს. Სამუშაო პროცესს ადგილზე გაეცნენ იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულის ზვიად შალამბერიძე, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველი მოადგილე ილია ბეგიაშვილი და საჩხერის მერი ლევან იმანიშვილი. Ამ ეტაპზე სამუშაოები ქალაქის ცენტრალურ ნაწილში მიმდინარეობს. Ცოტა განსხვავებული პროექტი გვაქვს საჩხერეში. Აქ რეაბილიტაცია უტარდება აკაკის წერეთლის სახლ-მუზეუმთან მისასვლელ ქუჩას. აღნიშნული მონაკვეთი ტურისტული თვალსაზრისითაც ძალიან მნიშვნელოვანია. Პროექტი ორნაწილიანია და ითვალისწინებს მთლიანი ქუჩის რეაბილიტაციას, ჩვენი თანამოქალაქეების ჭიშკრებისა და ღობეების მოპირკეთებას, ასევე ტროტუარების მოწყობას. პროექტის დასრულების შემდეგ მომავალი წლის ბოლოს ჩვენ მივიღებთ სრულიად რეაბილიტირებულ და განახლებულ ქუჩას. Ambos Sviet Shalamberidze. Იმერეთის 12-ე მუნიციპალიტეტში ძალიან ინტენსიური მუშაობა მიმდინარეობს პრემიერის ინიცირებულ განახლებული რეგიონების პროექტებზე. Ცოტა განსხვავებული პროექტი გვაქვს საჩხერეში. Ეს არის ქუჩა, რომელიც მიდის აკაკი წერეთლის მუზეუმისკენ. ძალიან მნიშვნელოვანი ქუჩაა იმ თვალსაზრისით, რომ ტურისტულად არის ძალიან დატვირთული და მთლიანი ქუჩის რეაბილიტაცია არის ორწლიანი პროექტი, რომელიც ეხება თითოეული ჩვენი თანამოქალაქის სახლს, ჭიშკარს, ღობეს, რა თქმა უნდა, ტროტუარებს და ჩვენ მომავალი წლის ბოლოს მივიღებთ სრულიად რეაბილიტირებულ და განახლებულ ქუჩას. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველი მოადგილის ილია ბეგიაშვილის განცხადებით, პროგრამა განახლებული რეგიონების საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტში აქტიურად მიმდინარეობს და მასში ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად მუნიციპალიტეტებიც ჩართულია. განახლებული რეგიონის ფარგლებში დღეს ჩვენ მოვინახულეთ მიმდინარე პროექტი, რომელიც მოიცავს ქალაქ საჩხერეში მუხრან მაჭავარიანის ქუჩას და თავისუფლების ქუჩას. მინდა აღნიშნო, რომ მიმდინარე წელს რაც იყო დაგეგმილი სამუშაოები უკვე წინსრებით გაცილებით მეტია შესრულებული, ასე რომ ნორმალურად მიმდინარეობს სამუშაოები, მოსახლეობა კმაყოფილია და ძალიან ლამაზ საჩხერის ორ ქუჩას მივიღებთ უახლოეს ხანში. პროექტების იმპლემენტაცია სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდთან ერთად ადგილობრივი ხელისუფლებას ახორციელებს. მინისტრის პირველმა მოადგილემ მშენებლებისგან დეტალური ინფორმაცია მოისმინა და საჩხერეში მიმდინარე სამუშაოები დადებითად შეაფასა. პროგრამა განახლებული რეგიონები აქტიურად მიმდინარეობს საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტში. რაც დამახასიათებელია ამ პროგრამისთვის, რომ ამ პროცესში ჩართულია როგორც სამინისტრო, აგრევე თვითონ მუნიციპალიტეტები, ანუ სამინისტროს მხრიდან მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს ამ პროექტების იმპლემენტაციას, ხოლო დაახლოებით 17 მუნიციპალიტეტში თვითონ მუნიციპალიტეტი ახორციელებს როგორც საპროექტო სამუშაოებს, ასევე სამშენებლო სამუშაოებს. საჩხერეში განახლებული რეგიონების პროექტი გარდამავალია და სახელშეკრულებო ღირებულება 3.377.700 ლარია. სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია შეპესე არქიტექსი ასრულებს.